სქესის გენეტიკა ცალსქესიან ორგანიზმებში სქესთა თანაფარდობა თითქმის ყოველთვის თანაბარია და შეადგენს ერთი შეფარდებული ერთთან. რა მიზეზები განსაზღვრავენ განვითარების დროს ორგანიზმის სქესს? ეს საკითხი ძველთაგანვე აინტერესებდა კაცობრიობას. ამ კითხვაზე პასუხის გაცემა თომას მორგანმა დროზოფილაზე ჩატარებული ცდების საშუალებით შეძლო. მორგანმა ერთხელ დროზოფილებს შორის შეამჩნია თეთრთვალა დროზოფილა. ეს არ იყო ბუზის თვალის ბუნებრივი ფერი. მორგანმა თეთრთვალა ბუზი შეაჯვარა წითელ თვალასთან. ევ პირველ თაობაში ყველა ბუზი წითელ თვალა აღმოჩნდა. მორგანისთვის ამაში გასაკვირი არაფერი იყო, ვინაიდან წითელი შეფერილობის გენი დომინანტურია. ამის შემდეგ მან ერთმანეთ შეაჯვარა ევ პირველი თაობის წითელ თვალა მდედრი და წითელ თვალა მამრი ბუზები. აქაც უჩვეულო არაფერი ყოფილა. ეს მეორე შთამომავლების 3/4 წითელ თვალა აღმოჩნდა, ხოლო 1/4 კი თეთრ თვალა. მისი ყურადღება მიიპყრო იმან, რომ ყველა თეთრ თვალა დროზოფილა მამრი იყო. სწორედ ეს გახდა მიზეზი, მორგანს ეფიქრა, რომ დედრისა და მამრის ქრომოსომებს შორის განსხვავებაა. დროზოფილას უჯრედების გამოკვლევით დადგინდა, რომ დედრისა და მამრის ქრომოსომები განსხვავებულია. სამეწყვილი ქრომოსომა ორივე სქესს ერთნაირი აქვს. ერთი წყვილი, მეორე წყვილი და მესამე წყვილი. ამ ქრომოსომებს აუტოსომები ეწოდებათ. ხოლო ერთი წყვილი ქრომოსომა კი განსხვავებული. ქრომოსომების წყვილს, რომელიც განსხვავებული აქვთ დედრს და მამრს, სასქესო ქრომოსომები ეწოდებათ. კერძოდ, დედრს აქვს ორი ჩხირისებრი X ქრომოსომა, ხოლო მამრს კი ერთი ასეთივე ჩხირისებრი X ქრომოსომა და მეორე მოხრილი Y ქრომოსომა. მორგანმა გაითვალისწინა, რა ცდების შედეგები და დაუკავშირა მეიოზის პროცესს, მივიდა შემდეგ დასკვნამდე. დედრი დროზოფილა სასქესო ქრომოსომების მიხედვით წარმოქმნის ერთი ტიპის X ქრომოსომების შემცველ გამეტებს, ხოლო მამრი კი ორი ტიპის გამეტებს წარმოქმნის. ნახევარს X ქრომოსომების შემცველს და ნახევარს კი Y ქრომოსომების შემცველს. განაყოფიერების დროს სპერმატოზოიდებისა და კვერცხუჯრედების შერწყმა შემთხვევით ხასიათს ატარებს. მომავალი ორგანიზმის სქესი დამოკიდებულია იმაზე, X თუ Y ქრომოსომებიანი სპერმატოზოიდი განაყოფიერებს კვერცხუჯრედს. განაყოფიერების დროს შესაძლებელია ორი კომბინაცია. კვერცხუჯრედი თანაბარი ალბათობით შეიძლება განაყოფიერდეს X ან Y ქრომოსომიანი სპერმიით. პირველ შემთხვევაში განაყოფიერებული კვერცხუჯრედიდან ვითარდება დედრი, ხოლო მეორე შემთხვევაში კი ვითარდება მამრი. ესე იგი, ორგანიზმის სქესი განისაზღვრება განაყოფიერების მომენტში და დამოკიდებულია ზიგოტის ქრომოსომულ კომპლექტზე. სქესს, რომელსაც ორი ერთნაირი X ქრომოსომა აქვს და ამიტომ X ქრომოსომების შემცველობის მიხედვით ერთი ტიპის გამეტებს წარმოქმნის, ეწოდება ჰომოგამეტური.
ხოლო სქესს, რომელსაც განსხვავებული სასქესო ქრომოსომები აქვს და ამიტომ ორი ტიპის გამეტებს წარმოქმნის, ეწოდება ჰეტეროგამეტური. მაგალითად, დროზოფილას მდედრი ჰომოგამეტურია, მამრი ჰეტეროგამეტური. სქესის განსაზღვრის ქრომოსომული მექანიზმი ადამიანს იგივე აქვს, რაც დროზოფილას. ადამიანის ქრომოსომათა დიპლოიდური რიცხვია 46. ამ რიცხვში შედის 22 წყვილი აუტოსომა, 2 სასქესო ქრომოსომა. ქალებში ეს ორივე X ქრომოსომებია. დედრობით სქესი X ქრომოსომები. ხოლო მამაკაცებში კი 1 X და 1 Y ქრომოსომა. მოგვიანებით მეცნიერებმა შეისწავლეს მრავალი ცხოველის მდედრობითი და მამრობითი ორგანიზმების ქრომოსომები და აღმოაჩინეს, რომ სქესის განსაზღვრის მექანიზმები უმრავლესობისთვის ერთნაირია. მამრობითი ჰეტეროგამეტურობა დროზოფილასა და ადამიანის გარდა ახასიათებს ძუძუმწოვრების უმრავლესობას, ზოგიერთ თევზს, მწერს. წარმოვადგინოთ ცხრილის მიხედვით. დედრობითი სქესი მამრობითი სქესი დედრობითი ჰომოგამეტური XX და მამრობითი ჰეტეროგამეტური XY დროზოფილა ადამიანი ძუძუმწოვრების უმრავლესობა ზოგიერთი თევზი წერი ზოგ ცხოველში სქესი სხვაგვარად განისაზღვრება. ახასიათებთ მდედრობითი ჰეტეროგამეტურობა. მამრობითი ჰომოგამეტურობა. მაგალითად ზოგიერთ მწერს. მაგალითად პეპლებს. აბრეშუმხვევიას. ხერხემლიანთა შორის იგი დამახასიათებელია ფრინველებისთვის. ქვეწარმავლებისთვის. ორი ტიპის გამეტას წარმოქმნის არა მამრი, არამედ მდედრი. დედრობითი სქესისთვის დამახასიათებელია განსხვავებული სასქესო ქრომოსომები XY ან მხოლოდ X ქრომოსომა. მამრობით სქესს კი აქვს ორი ერთნაირი X ქრომოსომა. ჩანასახის სქესი იმის მიხედვით განისაზღვრება, თუ რომელი კვერცხი X თუ Y ქრომოსომიანი იქნება განაყოფიერებული.
არიან ისეთი ცხოველებიც, რომელთა შორის მამრს მხოლოდ ერთი სასქესო ქრომოსომა აქვს. Მაგალითად, კუტკალიას მამრს 23, დედრს კი 24 ქრომოსომა აქვს. Ასე რომ ზოგიერთ მწერს Y ქრომოსომა საერთოდ არ გააჩნია. Დედრი, მამრი, დედრს 2X ქრომოსომა, ხოლო მამრს კი Y ქრომოსომა არ აქვს. X ქრომოსომიანი სპერმით კვერცხის განაყოფიერების დროს მიიღება 2X ქრომოსომიანი კომპლექსი. XX-ი ვექნება და ვითარდება დედრი ასეთი კომპლექტიდან, ხოლო თუ კვერცხუჯრედი განაყოფიერდება ისეთი სპერმით, რომელიც X ქრომოსომას არ შეიცავს, მაშინ განვითარდება ორგანიზმი ერთი X ქრომოსომით, რომელიც მდედრის კვერცხუჯრედიდან არის მიღებული. Мавртан гуакс ак 0. Ану арафери гуакс. Гвекнеба x 0 და ვღებულობთ мамрс. Ану ახასიათებდა მდედრობიც ჰომოგამეტურობა. XX-ი და მამრობიც ჰეტეროგამეტურობა. X 0 ახასიათებდა კალიებს, ბაღლინჯოებს. ამრიგად, სქესის განსაზღვრა სხვადასხვა ორგანიზმებში განსხვავებულია, მაგრამ ერთი რამ ყოველთვის საერთოა. სქესს სასქესო ქრომოსომები განსაზღვრავენ.